სამი ოჯახი ვიყავით ამ სახლში, მაგრამ დღესდღეობით ჩემი ბიძაშვილები და ისე ყველა წასულები ვარ თბილისში. სოფელში ცხოვრობდა ადრე, სადაც 10 ოჯახამდე, მაგრამ ხალხი სოფელი დაიცალა, დღესდღეობით ერთი ოჯახია ცხოვრობს. მე ძირითადად ზამთარში საქარი და ზაფხულში. ერთმანეთის ხალისის და ერთმანეთის ვერ შედგომით აკეთებდნენ ყველაფერს, მაგრამ მერე უკვე ყველა რო წავიდა, მერე ყველას გაუჭირდა, იმიტომ რომ რაღაც მეზობელი იყო, ზამთარში მე ჭირდა, ბოლბოლ კაცი არ იყო რომ დამლაპარაკებელი ყოლია. ასე ყველა მე მიგრაციაში წავიდა და დღესდღეობით დაცარიელ და სოფლები. ამჟამად რამდენიმე ადამიან ახალგაზრდა ფიქრობ დაუბრუნდეთ ჩვენ სოფლებს, ჩვენ სახლებს. რაღაც გეგმები გვაქვს ჩვენი, რაღაც პატარა ბიზნესი შევქმნათ, კოტეჯები გავაკეთოთ. რამდენიმე ხნის წინ გავიგეთ რა აქ თურმე ფესაკე აშენებენ. ჩვენ მაღაზია ფიქრობდით რაღაც განვითარებაზე და ეხა ეს არ აგვიროჩ, აღარ გვექნება, ჩავთვლით რომ აქ იქნება რაღაც უდაბნოსავით, იმიტომ რომ წყალი არ გვექნება, არაფერი არ გვექნება და ჩემი აზრით აღარ მოვა აქ ტურისტები და აღარ დავაინტერესებს ეს ჩვენი კუთხე, ჩვენი ხეობა. შესაბამისად ჩვენც არ დაუბრუნდებით, იმიტომ რომ არ გვექნება არც განვითარება, არც შემოსავალი და არანაირი ის არ აქ დაბრუნების სურვილი აღარ გვექნება ადგილობრივებსაც და ეხლა აქ თუ დღეს და ხვალ და გესიბ შენებლობა წავიდა, ზაფხულის არ ამოვა ხალხი, იმიტომ რომ აქ აღარავის რისთვის ამოვლენ. არა, აღარაფერი აღარ იქნება. ერთადერთი არაგვია, რომელიც ამ ხეობას რაღაც სილამაზეს მატებს. არა დაუთმობ ჩვენ არ აქვს ჩვენ ხეობას არავის და ვიღაცამ ხელი მოითბოს ერთმა ადამიანმა და ამ ეს დანარჩენი ხალხი დარჩეს ისე სოფლის გარეშე.